Sadra! MC! Chenga Khelmartskhniv! Pirvali raundi! Yeah! მე მქონა ტრავმა, გეგონა მოიგებდი, დავხედო PvP მათ შემიკრიბა ბოიბენდი, მაგრამ თქვენ თავებში ეკასები რო ჩაგდეს, დავბრუნდი უფრო ძლიერი ვარ როგორ ჩაკვე, თქვენში ბევრი სტილი, მაგრამ ნული მოცულობა, დანარჩენი 7X-ი შეძლოცულობენ, მინდოდა battle rap-ი, აღმოჩნდა ინკუბატორი, და მიცახეთ ბოზი რეპერების ლიკვიდატორი, აღმოვაჩინე ვზარდე კაიხმა ვიყავი ზურგი, და ამ სიაშიც მე ვიყავი სუპირველი ქურდი, გადაიბარა ნიკის ლომეს გახდა წოფიანი, ლეკვის ახალი ფლობელი ზურიკო კოკლიანი, იცოდეს უთქვა კონტროლებას რომ ნუიფურთხები მიმართავ რეპერებს არ გამიდისოთ კრიშოთ ქურთები ასეთია ცხოვრება და აი ამ ცუგას ფედი რადგან მუდამ ჭირდება ეზიდი შუგარ დედი ზურიკოს უსმედი ეს დამცინო და ცოტში და ბოლოს იქა ჩეზრა და დაიხენეს გვერდში შენი მთლიანი ცხოვრება აშვილო კამასუტრა და ეხლა იმას აკეთებ რაც ეზით მამას უნდა bitch click like pay ვაკეთილი სამი ზუხიშვილი gang ჩემი ძმები ჩემთან შეშინები მოგელა და მაგრამ ვიცი რომ თელ დარბაზშია კონტრასტ პოდა ერთხელ მაინც შემოგ ჩაგედო სული გული ტექსი გესწავლა ეს არ არის რთული მით უმეტე შესანახავად რო იხადეს ფული იმედია დღეს მაინც მოხდი მომზადე ფული შეხარ ფლექსი არასდროს ხარ ალალი ამ ფლოუების გარდა შენში არაფერი არ არის მოგიტყა შემოქმედება თუ ხალხი ვერ გაიაზრებს ავტოტუნი ჩაურთე თორე ისე ვერ იბაზრებს ეს იცი სენს ვერ ხვდები რატო შეიყავი სალამ კონტრა შეხვდებოდი პროსტა ბომჟი იყავი არ ვარ სკაილაინ ტუნის გარე შეიქიძის ასე გამოიყურება სალამ შეხვდა ეგზიბის გავიგე ჩენი ფლოუ გაიგე სიტყვის პასი გიდო და სხვა გადისო და შენ გადისე დასი მესიჯი შენი თემა არა ახარ ცუდი მტრედი შეგეშლება ერთი ასო და გამოვამტრები საერთოდ რატო გამოხვედრეთ მინატვირთი მხრებზე ნიკის უწერდი ფაჩეს ბანიზე და ეხლა განულდი ბოლოს ბაჭიას შეუწერი და გიწერა ჩემზე ეხლა მიდი წაგვიკითხე ბოზო ბანის რაუნდი ნადიასა ფექსაუდა ვინარი ბანი და მოსკა მესამედ გაასხავს აღარ რო გადაწყვეტე მოსვლა მე ვეღარ გიშველი ქუჩაში ქვია ფრაირი იმდეჯერ დაგარიგე რო ზოგჯერ მგონი ხარ ფლაიერი მე მოგეცი თავის მენა ის აუდმა სტუდია და გითმო მიდი შევერე დღეიდან შენი ბუდია ზიკოს კლიპები ფუჭით ცდები ვერ იტყირო ცუდია და ბაჭიამ გამოგიტანა განაჩენი ქუდიდან დაჟე PvP-ზე გასხმა მოგიტანა ჰაიპი მაგრამ ხარ ცანცარა რეპერი ამ ჯობინე კაიფი ამ რაუნდლების მერე ისმენ ვიცი ძალიან ინანებ რამდენი სარეცადე და მაინც ვერ გახდი კი რამე ნაშებს ევასებოთ ვეიბი დინინუ მოთხანი დამიჯერე არის ზიდავ შენი ფუსი ვოკალი ქსერენ ვისაც არ პასუხობდა ეს ჩემი ბრალია შენთან გოგო თუ იხდის მაშინ მას შენი ვალია მოხდი ჰაიპისთვის ბეთლ რეპში სტუმარი პუბლიკას შენ კი ვერ გადაწევ არ გაქვს ტრევის უნარი არ ღირდა ამის გამოწერე და ვადგები იმუბას სადაც ჩამოვიდა ჩინური ანგლუკა თიმუდან ჩემი მარცხი უნდათ შენ უბრალოდ გიყიდეს ბოღმა აღჭოთ ვერ ეგუებიან აქ შემსიდიდეს ასეა დღეს ასეა წინ და ასე იყო წინაზე მესამე სეზონი მიმაგან ბოზების ჯინაზე კარგი იყო. ბიჭო, ბევრი სეტლაინი იყო, რომ ღირდა კონკრეტული გაჩერება შეიძლებოდა, პროსტა მიუშვით რა. ხო, მიუშვით ახლა რო ხავს მოსასმენადაც ასე. ის გავისწორდა. რაღაც მართლა ჭუას რო ასწავლის და ბოლოს იმეჯერ დაგარიგეთ თქოს რომ ფლაერიო. ძალიან კაი არ სეტაპები ხო ყოდა დარიგების და მე ეგ დაინდა. ძალიან კონკრეტულს ეუბნება და კარგი ან ზოგადის არა არის აქვს რომ მე ვარ მაგარი შეგარდები. კი, იმენაგორთან კაი რაღაც ხელს ვახაზე ეს ქაირესის ბეთლებში წამევასება რომ საკაიფო მოსასმენია. ამ მომენტებში აი სიტყვას ბომბე არ ამბობს რა და მაგაზე უწრე კიდე რამდენიმე რაღაცა ავტოტუნის რეპოზიც და იმენა ბევრი საკაიფო მაჩები ჰქონდა. ძალიან კაი იყო. კონკრეტული პირდაპირი სუფანჩები და ან სისულელეების გარეშე რა. ძალიან კაი რაუნდი. თითქოს მაგარი ვორდფლეი არის სასწაული, მაგრამ ამ დარიგების ტონით რომ ლაპარაკებოდა მე რეუნო ბოლოს რომ იმეჯერ დაგარიგებ გონი ხარ ფლაიერი უკვე ანუ პროსტა ვორდფლეი კი არის სეტაპიანი ვორდფლეია და ძალიან ხო მაგრამ ვორდფლეი მან კიდე ჰქონდათ რაღაცა ჰქონდა. კი, ბევრი საკაიფო რაღაცა ჰქონდა. კი. ეგეც და ზოგადად კაი იყო, იმია high quality. ხო, ანუ ისეთ რაუნდი რომ ამ მომენტში შეგიძლია დააპაუზოთ და ახსნა და რამე რა. მართლა high quality რაუნდი იყო. ჩვენ არ ვაპაუზეთ, იმიტომ რომ ხალხს ასე ურჩევნია რომ ერთიან უყუროს, მაგრამ ერთ მომენტში ქონდა რომ სუნთქვა რო აღარ იყო და წამები მოუწია. შეიძლება მოვიდა. თორე ის ძალიან კაიფო იყო. ძალიან კაი რაუნდი. გავარძოთ. დავიდა უმარტუმა. ვაუ! სადვართ გავაგზავნოთ! ესეთი იყო, აი მე კაი. პირველი რაუნდი! MC! Chenga Khelmartskhniv! კაი, გავიღვიძოთ ახლა. შენი პანჩი ძალიან ტრუხა, ჩემი პანჩი კიდე ბიო მე აკვატრიალებ კარბუქ შენ კი შემი ბერავს სიოს ეს ქურთი ვამპირი დაუჭე უკან გავტენი ნიოს ისე დიხლეხ მაგა კამი ჩემი პისი შევეციო big boo ისა ჩაკაი და flow
აუ თუ აგიღია შენში უძებჯია მე კი სამი სეზონი ამშია შენ მასვე მაიკლი კი მგონი თქვენ ხართ 4 გია ხო და სიან ჩამოვწერე და კოზი რეპერები ხო და კოზი თეთელები და კოზი ჩეგელევით მაგეთ გონსია ჩემპანზერებს შვები თომში დამავიწყოთ ცოტა ხანში გაგიტიშავ მიკროფონ შენი პანჩლაინი გაჯოინდეს და კამისი მით მოუგერო პროსტა დაგოიმე მესამე რაუნდი დროპი ჩაიჯიბე გარეთ გახვედი და ხვები ისე ჩაგიდეს როგორც კეიჯის ტრაკები ამბოზებს დავიწყოთ ვისგან დაიწყო აქ ბეთლი ამბოზებს დავიწყოთ ვინ არის აქ სკაირესი ამბოზებს დავიწყოთ ვისი სპენა არის ბესტი ჩემი ცალი ხური თქვენ როეზე უფრო ტესლი კონტროლს დავაწყოთ ხო ეს კუჩა არის თვითონ კუჩის გამოკითხვებს რატო აღარ იღებ ამიგო მამა ფლექსი ვერსის ჯანგულკები მალე დაიჯოს ჟურნალის ვარეპერებმა ბიჭო ხალე არ წაიღოთ ჩემი ვერსი გილიოტინე იოტომატი და ანიმე რეპერებს ვაჩი მთელი კიოტო თავს ხრიდა გრიდა ვიც ჩემ ფლოუ როგინდა ვიცი ჩემ სვაგის როგინდა ვიცი ჩემ დრიპს როგორინდა ჩემი ბომბი ძალიან წარედ იდგოს ისრაელი შენ თუ სატანა ხარ გამოვდივარ მიქაელი დიძი ბიჭი ვარო მომევლინა როგორც ველი კონტრა ტიტანია გადაისვა ტიტანგელი ვანადგურებ მარა თავზე არ გადავახტები მაგიტო ვარ წლები ისევ ტესლის ვაკაცები დაგე ბოზებო აქ ჰაიპის დისტრეპშები მალე გაქრები პირველი მსხვერპლი ვინ არისო მეთქი კონტრა პელეს ფეხი სუნი არა ბიჭო კონტრა კამის ხვისიო არა ბიჭო კონტრა ვაფშე რატო ლაპარაკობ ქვია კონტრას იდეები თუ დაჭიდა ყურსას ვეშ მამიკო ბრუნდებაში ხელში სავსე ფლოუთი მაქსიმუმ ადრებიზეს ვაფეტიშებდი კი არო ხაქალა ხარაბა შენა კრაშებილკის გოუთი გოიმ საიკლაუც ვატოვინებ ყუმარ მაგის წავად დაგებლოკა ტელეფონში ნოუთი პირი უკვე კამიმ დაგიტყორ ახალი ინგრედიენტია საჭირო და ამიტომაც sousri მამას რომ იფაცო დამანა შენი ფლექსი დეპრესიას ის მოჭამარა უკიდა სტრესი კეთილი იყო შენი დაბრუნება პვპ-ში კარგად ზანდებოდეთ გაცილება მარაკეში არა გვიწუნამი გავიჩიდე სამასებში ჯენტმენი ვარვარდი დაგიტოვე სამარხებში შენი კენგი მოვიპარე სტურმი ბანაკებში მაქსიმუმ მეტრომანის წონა გაგშე ბარათებში გამოყენებული კონტრასტების გავგზავნილი პოსტაში ამოწმე გაწოვე და თავზე ჩაიბი პატარა ვეინი ბეტმენ დამიძახე ამილი ჯასტით ბიჭო მარშალი ვარ ყლეკი და მაკროაბილი მარშალი ვარ ყლეკი და მაკროაბილი ძალიან ენერგიული იყო რა ძალიან დიდხანი ვიყავით? არა, აი ეს მოდაგვეცი. დავდივაყვეთ. მე რო დავახველები შე. ეუ! არა, ეს ხო ისოა, ჩვენ მიკროფონი არის. ხო, მაგრამ რაც პატარა ჩაცდება რაღაცები, ანუ უხმოდ რომ მაგრამ კაი რა თქვი, ხო. დიახ. ხო. იმ რაუნდში რა თქვა, სიტყვების გამოთქვას რაღაცას ეგრევე დაიწყო, ნუ იქ დაპაუზება მინდოდა. არ შემჩნია ერთად ბომბი რომ ანუ გამოთქვის პონჩი მომენტებში ცოტა ისეთი მოსასმენია რა, ანუ ტექნიკური შეცდომები უფრო აქვს, თორე შესაძლოა პოსტუეგეს სტილია ეგეთოსა. აჰა. ენერგიული გამოსვლა იყო ძალიან. ისაიდ რაღაცეებიც იყო, ანუ ინფოს პონჩი რა, რატო აღერდება ქუჩის ინტერვიუებს რაღაცეებს როგორი რომ ამოვუგდო, ეგეც საკაიფო იყო. და ზოგადად ვაიბიც საკაიფო ბეთლია რა, ანუ იმენა დუხი ბოლოს როგორ მაგარი. კი, ძალიან კაია, ძალიან აგრესიული, ძალიან ენერგიული. მაგრამ ანუ 1-2 ბიტსაც და ჩემი აზრით სიტყვა როვერ დაასრულა ის ამბავი მეგონა რომ სუნთქვა არ იყო მე მაგალითად და ანუ სუპერ ტექნიკურად რო შეაფასო მე მგონი კონტრამ წაიღო ეს რაუნდი. ხო, ორი ჩემთვის იმის მოსმენილი რაუნდიდან თავიდან ცოტა დრო მჭირდება რომ ამის გამოთქვის იმას აუყვე რა, ანუ ბომბი რო ავთებს კარგად რომ სტილ ჩაუждე და მე კარგად მოусმინო. შეგრძნება სტოვებს რომ სუნთქვა არ ყოფნის. შეთქო მე მგონი მაგის ვალი არა. ბალოში კი, მაგრამ თავიდანვე ეგრე იწყებს რა. პროსტა ეგრე ვაზრობს. ხო რა ვიცი, გავარწოთ. საინტერესოა. არ ვიცი, მე მგონია რომ პირველი კონტრამ წაიღო, იმიტომ რომ ძალიან სტაბილურად ჩაატარა მთელი რაუნდი. აი პერფექტად ჩაატარა თავიდან ბოლომდე და სკაირესაც ძალიან ენერგიული იყო და რაღაცა. ხო, ახლო არა ჯერჯერობით საკაიფო და ანუ ორივე ძალიან კარგად ლაპარაკობს ყველაფერი, მაგრამ მე მგონი პირველი რაუნდი ძალიან ცოტა 5-10%-ით წაიღო კონტრამ. ხო, შემდეგი. ოპა, ტოდა რა დიზიგდება ტოდა.
როგორ მოგდორო შენ ისედაც ხომის შედეგები შეგდგები ბიჭო და შემდეგები მეწოდებით და მაგ ჩემი მეთოდები შენ ხარ აქ რომ შედგეს სეზონში ფეხი შევდგი რომ შედგეს სეზონი ხალხს ჭირდება ინტრიგა თორე მე ისედაც ვიცი რომ ვერც ერთი ვერზონის კონტრასტ რაც არ უნდა მოხდეს ფინალამდე მივალ მაინც შენ არ ხარ ღირსი ამიტომაც ჯობდა შესმაგიროთ გარიყო divine rhymes ინდივიდუალურობა არ დაკარგო გახსოვდეს პატარა ბიჭი გინდა იყო playboy ქართი მაგრამ შენ არ აგაქვს ამის შესაბამისი ნიჭი ჩემი რეპერტული არა თქვენი ამარტივი და როცა შენი თამაშობ მარტო მაშინ ხარ კარტივით შენი ძმაკაცები პარაშუტისტები ახლა გიხსნი მოусმინე პილოტს შენი ძმაკაცები პარაშუტისტები რადგანაც მუდამენ ტოპიან ტილოს უკვე გითხარი რაც გონდა სათქმელი ახლა უბრალოდ ხარ ჩემი საჭმელი ბეთლის მერე ისევ გიყენებ გვერდში იმ შემთხვევაში თუ დარჩები მთელი შენი ცხოვრების highlight-ი ჩემს უკან რო იდექი ბეთლზე და როცა ვარ გადატენილი შენი თავი აქ მომიგდეს ბეთზე შენი პირით ნათქვამი გაკმოგიგებ შენ სიცი არა ხარ ჩემი დონის და როცა ვფიქრობდი მოკლა თუ და გინდო ჩემში იყო არმაგედონი როგორ მოხდარო შენ ხარ ჩემი პირადი ბაკუგანი დრო აგადამყავ ხარ ფილმში კარგად ირგებ როლებს მაგრამ ვერას დროს ვერ მეწევი ამ ტრიპში ხელში დაუჭერ კამს დაგჭება ტუში და აპატალში შენიცი მერე კი გაჩვენებ ისეთ ჰიტს შურისგან იწვება ფენიქსი აცდალავისტად გახარ ბიზნეს და არტისტად ასხევს და სტანაპირთან კანაფის და კარაფის უკიდებ ერთად აკეთავს ამათისტად ვინმე მამიხსენით გეი ლაინებით რატო აქვს საუსე რაუნდი მიდიტაშს დაგიკრავს კრაუდი აქვე გაგვიკეთე coming out-ი იმიტომ დაირქვა sky რო რაღაცა ცისფერი სურდა სექსის დრო შეხედოს მეწყვილეს თვალებში უნდა გაიხედოს უკან და ამ თქვენი გეი პარები და გეი პარებით რო გეი პარებით ამ გეი პარებში ამ რაუნდში მიყურე თვალებში ეს ამათვის ხარ სკაირეს ჩემთვის ისევ ისე კეიკოპი მახსოვ ხარ ნიჭიერი ბავში როგორ გახდი გეილორდ გავიგე ამ სცენაზე ორს უკვე გაუსინჯეგემ დრო გადავახვიოთ და მე ისევ შეგიფასებ დემოს ლირიკი დავიწყოთ ლირიკა არ ვარგა ლირიკა მეტია ვიდრე შენ გონია გვითხარი რა ხორობ ჩათვალემ სმენელი ძმაკაცი მიკროშენი ტელეფონია ფოს არა უშავს ნახვეწევ კიდე თავარია საქმელი იყოს ფორმაში მარა დაიცა გონი შემეშალა აქ შეცდომა არის მარტო მიდგომაში მუსიკა კიდია მსმენელი კიდია ბევრი ნიჭიერი ბავშვი ხარ ერთადერთი ვინც ორჯერ წააგო და მაინც აუარდა თავში ვის გახმარებოდა ჩემზე წერდა ფაჩებს და შემაგათაცა ჯვალდი შენ მაშინ იმდენად მიეჩვია ჩემს უკან დგომას ზურგს უკან ბაზარი შევაჩევაში ყველაფერს იზავრად შევამოდაში შეხარ კეჭით ჩამოვარდი ბოტაში თავს უშველე ხარ უფრო სარიელი ვიდრე ის კამირო იყო ჩვენ პოდკასტში შეხარ წერი კებელი ჩემთან დაგჭირება თუ კი რამე თუ ვერ გაიგე მერე შედაგჭირება თუ კი ჩემი ფლოუ შეგევარა ნორჩ ხარ მარა კოლჩა მარა მორჩი მე ბაზ ია ჯერ აქსო ჯერ დაგდებ და პაპტი მორჩ ახლობა პეთკებ დარფას ტაქტი მოკდა ხოლა დავიწყებ ბიძე ვაიბის ფლოლა მოგიწვია მეკრი ბიძე მოდი ვარ მიმაქრას მეკუთნის კიდე ცოტა ზევიდან შენ ხარ უნიჭო ფეხბურთელი და ამიტომ ვერ მიტან ჯერ ჩემი მარცხი უნდათ მერე დამიდეს ბექები რეალის ფორმაში დამარხეთ ისევ დავკაბეკდები ცოტა არასტაბილური რაუნდი იყო ჩემი აზრით ბიტი იყო სულ სხვანაირი ძალიან low energy ბიტი იყო low energy ბიტი იყო თავიდან რომ flow შეცვალა სულ თავიდან საერთოდ არ მოუხდა ჩემი აზრით ხო რაღაც მომენტში მეც გამოვიდა ძალიან არ მოუხდა ლაინი რაც მომეწონა იყო რომ ერთ-ერთი ლაინი რო უთხრა ორჯერ და ახლა აგიხსნიო მაგას აკეთებდა რავი 1-10 წლის წინ აკეთებდა ასეთი რეპერი კონსიტედი რა ამერიკელი hold it down I just dissed you ეუნებოდა და მეორჯერ იგივე ლაინს უმერდა სხვა წარმოთქმით ხო და ძალიან კაი ტრიუკია ძალიან მომეწონა ეს მართლა მაგარი საინტერესო ქართულში თული გასაკეთებელი იყო უბრალოდ მაგრამ საინტერესო იყო და საღოლმა და ბიჭო ბევრი ისეთი საკაიფო просто light line-ები რა არა ხარ playboy კარტიო ჯერ ხო სეტაპი გავუგეთ და მე კარტივით მასში ხარ მარტო როცა შევითამაშობა ანუ კაი wordplay-ია რა ანუ კაი დონეზე არის რა ხო ანუ მართლა კაი დონეზე არის ეთქობა ფიქრი წერის დროს просто ისე კი არა რომ შენ ხარ სულ ბანძი ორგანიზი რაღაცა რა ძალიან კაი იყო და რაც შევამჩნი ეს მომეწონა ახლა რა რაც თქვი ხო რა просто გასუსვან სტილი იყო ორივე რაუნდი ბიტის გამო გასწრაფო low energy ბიტი იყო მეგონი ბიტს არ მოუხდა ცოტა იქ რა შეცვალა flow ერთხელ არ მომეწონა ჩემს ვაფშე ბიტს კი არ მოუხდა ბიტი არ ეგეთი ბიტები არ მევასება რა თუ ესეთი low energy ბიტია მაშინ ჯერ ეგეთი ბიტი უნდა იყოს და მე იყოს high action და მაგარი სეტაპერი რა ანუ პირველ რაუნდში ეს იყო ტოტოს ბიტი ჩათვალე ხო რომ იმენას კაიფო ლირიკით იბაზროს და მაგარი ეს იყო ტოტოსთვის რომ 3 წუთი ერთ რიტმზე რო უნდა ილაპარაკოს და პანჩები მოგაყაროს და პირველ რაუნდში ეგეთი ენერგიულია და მეორე ესეთია პირიქით ჯობია რა ჯერ ანუ რასება low energy და სალაპარაკო ბიტები და მე საკაიფო ქოროსები და რაღაცები რა პირველი ძალიან ბათქაშით დაიწყო ეს უნდა ყოფილიყო პირველი რაუნდი და ეს მეორეც და ჰაიპის მეტი იქნებოდა მაგრამ ალბათ რავი ხალხის მოქოქვა უნდა და ხო ენერგია წეს უნდა აიწიოს რაც დრო გავა პირიქით კი არა ესეთ რაღაცა
პინოაკეთებს ამის ბითებს და ძალიან ეს არ ვიცი მეორე ვისი იყო აწერენ ხოლმე, მაგრამ ძალიან ბევრი საკეფო ბითია აქ რა. არ დამიგითხავს ახლა მაგრამ მე მგონი პინოაკეთებს ყველა ბითს აქ მაგრამ ზოგჯერ სხვა ძალიან რას საკეთებს ძალიან მაგარ საკეთებს აბა ზოგი ბიტი არის სასწაული ხა ბოლო რაც მახსენდება ყველაზე მაგარი Young Mike-ის და პელასბეთში მესამე რაუნდის მან ყველა ბიტი ძალიან მაგარი მან აი სანამ დაიწყებოდა ვაფშე ანუ რომელიმე სამ გარეპავ და ბიტს რომ მოусწინე უკვე მივხვდი რომ საკაიფ მოსმენი ხდება და ძალიან მაგარი ანუ კაი ბიტებს საკეთებს ესე ძალიან კარგი პროდაქშენი აქვს კი ანუ ბიჭო გადაღებას და ყველაფერიც ძალიან მაგრა შეცვლილი შემთხვევით რომ მოგიგდებ სულ კლიპს და აი რო ხედავ ამას ამდენი ხალხი ესეთი გადაღება ესეთი ჩაწერა ყველაფერი პროდაქშენი მაგალ დონეზე რა ძალიან კაია კაი რას დაუძერთ 10-დან მოდი მე 8-ს დაუძერ მე არ ვაფასებ ეგრეაც შენ დაუძერ კაი მე ჩემთვის გონებრივად შევაფასებ რა რომ გადავწყვიტო რომელი გადაწონის ასე ვთქვათ ჩემი აზრით 8 ამ მომენტში კონტრამ 3 და მოვიწვა ეხლა ხო მაგრამ მაგალ დონეზეა რა ისო ვაიმე თქვენ ყველას გახსოვდეთ რა ვთქვი ბეტლამდე გახსოვდეთ მეორე რაუნდი MC შემგა ხელმარჯვნი Алло да Дима где книжка хуй её знает Дима охуйте Дима Originally უკვე მოგიგე რატომ თორო გეთამაშო კონტრა მეთქი ამბოს გადაყნოს სამლაინში მარა ამერია დოზა შეხარ ჩემი ბავში ძილის წინ არ და მავიწყდება სულზე კოცნა ვიცი ჩემზე სულთა რომ იყავი ყოველთვის მარა ვერ შოლის ლოცვა ვიცი ისე ვიტიტუებ ფლოუების გროუები იწოს ბოხბას ერთი გამარჯვებული აქ მე ვარ დაგიტოვ და დაგიტოვებ პოდკასტ შენი ფანჯი ბიჭო პეტარდა არატო სტილო მომასაო ბომბა ჩემი გოგო პალესტინელია ლოგის უკვე მე რამდენად ბომბავს ჩემი ვერსი ჩემთვის მანტრა ჩემი ლეველია თუნდრა ვერ მიკმაყოფილებ მადას ხურვილი მექნება მუდამ ბოსი რასი შავშენ არ გესოდინება შენ ენაზე გეტყვი სუკა რუსული აქცენტის კაირეშე ვერაფერს ვერ მოჭამჩები უკან ისეთი საბი ხარ თუთუს არ მოგაყვი ჩისტა და მოგიყვან ბონკში ისეთი მძიმე წონავა რო თერიკამ შემხედა ჩავარ და შოკში ისეთი სუსტი ფიზიკა გაგვაშლი არ გეცემა რომ ციხო გორში oh shit და ეს ვითომ ცივილიზებული ტიპები რო ფარულად ყლეს $100 თან ეს წმინდანი მიკითხავს მორალებს სიმართლეს თან რომ მასწავლის თომარებს წორს და არასწორს შორის მიყომარებს ყველა მყალი კატა ვუცხო ცომალებს ყველა ჩვენია ვეძახით კომაგებს ქვეყანაზე სიმართლეა ცოტა დღეს ახლა მე გეტყვი პირველ რიგში შევეცი სიმართლეს ალავისას და კის იქნება მუდამ სწორი 21 საუკუნის ისტორია მოწობს ამას ფაქტად გონი შენი აზრით ასე ვიყო მთელი ეს რატომ არის მუდამ ომი იმიტომ რომ როცა მაღალი ხარ ეგოს უნდა გადასცოს გნომი იმიტომ რომ ადამიანია სვავი შეკიბი ხატომე მტრედად თელი შენი ჰუმანიზმი უცებ რატო ქრება როცა სადღაც ჭედავ შენი ვითომ სიკეთე და ყველა ერთად ოდგე ფარსია მე ვხედავ მაგრამ ეს მის ერგებით თოს ირგებს იყვებს გებით ერთად 19 წლებიას გამოსtildeება მთავარი ვინ მალე ითვისებს ამუღამებს შენ ვისაც ბავშვი ძახის ხიფას არ უფრთხის და იფარავს რო გადარჩეს გუშინ მე გადავჭი ხვალე რაც იქნება მთავარია ცხოვრობ დღეს ლოგიში დეკრებს სიულ ტრეკებს როუზ სიტყვის რატულობ მალე დავთავდეთ და ამ დროს ესეთი ჩაჭვული ბომბი ასაკის გამოზემოდან მიყურებს მე ესეთ დიდ ბიჭას ვაჩვენებ მაგალით აუგებს აბუგებ ეგრევე წეს ჩემზე მეტი წლები თუ გაიარი რა გასინებს მალე ჩაგიკრება მზე მე ჩემსაც დავიცავ გავიტან როცა შენ მუხლებზე ალოყავ ვიღაცის კერპს ახლა დავამთავრებ მორალს უკვე მინდა გეღადაო ხლეზე გისო ბიჭო ყუმარ მერე ცხათვე მინდა გაგადაო შაურმაზე უარს მეუბნება ხარა დონერით ხო აბა რაო კონტრაკტის კაიწამა და კრიშნავსა ვაყოვნინე და მოცაო შავგარნები გევასება მეთქი არ ვერსა და არა მულეთკაო აი შემოძმაო დინამით ფლოუ ბუმ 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 უკვე წაგეყვერო ბუმ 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 შეგიძლია იგემო ეო ბუმ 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 ეს არის გერო ერო ბუმ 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 წადი მალე სახში იტირეო ეო ამას კონდა წინადადში ამ მას რა ქვია კონტრას ეს არის დინამით ფლოუ და მე რეაყებდა რა და მაგას გავუგეთად ეს არის დინამით ფლოუ და მე ვასაი ძალიან რანდომ რაღაცაა რომ დინამით ფლოუ ბუმ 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 და მე ტექნობუმის რეკლამა რო გავუსვა ბიჭო საინტერესო იყო კი მაგრამ რა მთელი რაუნდი იაფენგია ხო რაღაცა არ წამოიღო რა რაღაცა ბევრი ძალიან ბევრი ხმურობა ქონდა იმაზე პროსტა რუსულ იმაზე რომ რაღაც ნუ ხო გასაგე კიდე ზოგი ლაინი საერთოდ ვერ თქვა ან ვისკა რო დადო 2-3 ლაინი დაფორა ეს და ვერ იგებ რა იცოდება ხო ეგეთ რაღაცებს სულ მიკვირს რა როცა ვარჯიშობს მაგარ სიტყვას რომ გადის ამ რაღაც სატესტოდ ხო წერს ან თვითონ ხო იმახსოვრებს ან რაღაცა მანდ ვერ ხვდება რომ აიცი რა ეს ლაინი გამჭედავს ვერ ვიტყვი მოდი გავცვალოთ რომ ბიჭო ჩემთვის ანუ
ისე კარგად ვერ ჩაუჯექი ამ რაუნდებს, იმიტომ რომ ძალიან მუდ ის ანუ ჩავმივადა რა. ბიტის ბრალიცაა, ხო? ენერგიის პონჩი იმ ხალხზე განსხვავებული იყო პირველი რაუნდის ენერგიულად და მეორე რაუნდის ამით დაწყებული იყო ამ რაუნდით, საკუთარ მოусმენდი, უფრო კარგად მივიღებდი და მე მეორე რაუნდში ვაიწევოთ და უფრო მაგრა ავყობოდი. და ბენგერ რაუნდიდან სადაც მაღალი ენერგია და მე რო იწება იმენა აი კარგი ტექსტის რაუნდი. ეს არის ანუ იმენა სულთა პანჩლაინის რაუნდი და აი პელესნაირი ტიპების რაუნდი, რომ იმენა პროსტა უნდა იბაზროა. რაც საბაუნსობიტი არ არის და მაგალითად გავუჩვენე თეორიულად იცი რა არის? თეორიულად კაირეს უფრო მოერგო ბიტს. ხო, იმიტომ ენერგია მიახლოებით მაგდონეზე ხო, ხონდა. ხო, მე მონტრო ის სულ ესეთი ხაზი ხონდა. კი და ანუ მაგ რო კაია თუ ცუდია რომ ბიტს მოერგო და უარეს რაუნდი გამოვიდა თუ არა, ეგ არ ვიცი. მაგრამ ბევრჯერ აერია ეგ ვიცი, ბოლოს მე ასწვას ბუმ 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 თემა და მანამდეც რაღაცა არ მახსოვს ზუსტად რა თქვა, მაგრამ ლაინების მაგივრად რაღაცა წაიმღერასავით რა რაც იყო. და მე მას რაღაც როგორ უყურებ ვიცი, ბაზალრებში მაგას რო აკეთებ. მაგ დროში იმდენ პანჩლაინი შეგეძლო მოგესწრო და იმდენ ღირებულება მიგეცა შენი ვერსისთვის რა. რო ეგ გონია პროსტა დროის გაწევა რა ხა ლაინებით ვერ ავსებ. ბიჭო არა, მე მას ვფიქრობ. ბიტიანი ბეთლის საკეთო მოსასპენს ხონდა იყოს მომენტებში მარტო პანჩლაინზე ხო არა. ანუ შე რო იმაში აკაპელა ბეთში წაიღო რომ იასა დებილობაა, იმიტომ რომ იქ არაფერ შუაში არა, მაგრამ როცა ბიტიან ბეთში ხარ, ანუ არა აუცილებელი რომ იმენა ყველაფერი პანჩი. პირიქით, ჩემს პლუსია თუ მაგარი პანჩები რა თქმა უნდა საჭიროა ბეთში, მაგრამ საკაიფო მოსასპენთოა და რაღაცა ჰუკისნაირი მომენტები საკაიფო გააკეთე, ანუ ძალიან დიდი პლუსია. კი, მაგრამ ახლა ამას აქვს ამას პანჩლაინები, ახლა ამას რომ ბევრი პანჩლაინი ქონდა, მე სიტყვაზე კარგად აი ესეთ წამღერება რავი მას დავარქვა. ეგ გაეკეთებინა. მე კიდე ხო. მაგრამ პანჩლაინები აკლდა, ჩემი აზრით. მე არაფერი არ დავამახსოვრდა დიდად რა. my opinion. პანჩლაინები ქონდა იას ანუ როგორ ლექციები ხო, ქონდა, მაგრამ არ იყო დამამახსოვრებელი და რაღაცა დამამახსოვრებელი პანჩლაინები. საკაიფო პანჩლაინი არც ანუ უფრო პერფორმანსის თემა იყო ვიდრე ბათლ რეპის ჩემი აზრით. და ხო მაგარი სეტაპი და რაღაც Sky Wordplay-ები არ ქონდა ამ დიდად ყველაზე მაგარი Wordplay ისეთი რაღაცები ქონდა. შეგულემანი არ მევასება და სულზე ისენი. კაი ქონდა რა, მაგრამ მე ალბათ საბოლოო ჯამში უფრო პერფორმანსისკენ წავიდა ეს თემა ვიდრე ბეთლ რეპისკენ. ანუ სადღაცა ხო არის თვალზე რეპი ტრეკი რომელიც ჩაწერილია, აკაპელა ბეთლი და სადღაცა შუაში უნდა იყოს ეს თეორიულად, ხო? ჩემი აზრით უფრო აი ჩაწერილისკენ და რაღაცა პერფორმანსისკენ წავიდა. მაგრამ ორივეს პირველი რაუნდი მაჩვენა, ორივეს მეორე რაუნდს და მესამე ვნახავთ ახლა. კი ბატონო. ჩემი აზრით ეს ბიტი სულ არ იყო აქ მოსატანილი. ხო ეს ანუ ესე თუ აკეთებ, უნდა იყოს პირველი. კი. ან პირველი უნდა იყოს, ან ჩემი აზრით საერთოდ არ უნდა იყოს. ის შენ რას თქვი რა, ბილდაპი უნდა კონდეს და მერე დროპი და რაღაცა. მაგრამ სულ საბაუნსობიტებს ხო შემოიტან ბოლოს მაინც ბეთლია და ესეთი რაუნდი მაინც საჭიროა, ესეთი ლოუ რაუნდი, რომ იმენა სუბთა ანუ იმენა ლაპარაკობს რა. ახლა გამახსენდა ზუსტად ტოტოს ბიტია თქო რო თქვი რა, ტოტოსთვის ბიტია. მაგის ბეთლშიც მეორე ბიტი იყო ასეთი. ძალიან მონოტონურია ესეც. და მან ორივე ვიცი, არ ვიცი ვისთან ქონდა მაშინ ბეთლი, მაგრამ მაშინ ორივემ კარგად გააკეთა. იმიტომ რომ აი ესე ანუ მონოტონურად რა სტაბილურად კარგად ხოლმე აი პანჩლაინს აკეთებს. სხვა სტილი აქვს და მაგას შეუძლია ერთი სქემა ბევრი სხვა ძალიან მაგრა გაუშვოს მაგარი რითმებით რომ არ მოგვეძდება მოსმენა რა. კი, ზუსტად მაგას ვამბობ რა და აქ მე მგონი ესენი არც ერთი არ იყვნენ მაგას მიჩვეული და შეიძლება არც ელოდნენ მასეთ ბიტს მე ასე. ტოტო ლოუკი ეგეთ ბიტებზე უფრო გევასება ხოლმე მომენტებში რა, ისეთი სტილი აქვს. ტოტო არის ასეთი რაღაცა უნდა იყოს 10 hours of Toto chill mix. Toto ჩარტობროს და გაჩილ. აი და უშევი ჩემი გოუთი, როდის იქნება ამის ბეტი? მენა გლეიზინგი მიდის რა ტოტოს. მუქთა გოუთი. სადვარდ ბოლო რაუნდებისთვის! ეს ბიჭები ამის ღირსები არიან, მე ვიკითხე. სადვარდ ბოლო რაუნდებისთვის! მე და კაი გითია ხო? Русский военный корабль, иди нахуй! Я ეს სეზონი ჩემია, მაგრამ უბრალოდ ხურდები ფინანსური გრამატიკა მინდა მეტი ბრუნვები ვიზუალით მაფასებ ჭირდება გარნიტურები მე ძალიან ბევრი ვერ მიგესრეთ გაზილობენ ყურები ყველა ხდება ვიჩემ ძიდადგება ყველას ხდება გულზე რო ვერ მიკაჩავენ და ნელ-ნელა ქრება ამბიცია მის თვალებში მე კი მელოდება ფინალი ხო და ამ თემას გავშლი ვიყავი მომავალში მე და შენ ერთად ვართ ათის ბარში
ბავში სახე ჩამოგდრის გინდა სახში რატი მილოცავს რო ვარ ფინალში თმებს იფარსავ და ინსტაგრამ სტაშლი მერე ბერაშუთა ცოტა ხაში ტირი ხარ კი ვიხარს გუდუნებ კაკალებ დავკარგეთ ბავში აღარავინ გიღებს ფოტოს და შემიგატოვებს გოგო შენ საერთოდ ყველას ავიწყდები როგორც ტექსტი ტოტოს ვიცი რომ დღეს ლეოპას მიკისრებ და დავუწევ მაგრამ შენთვის ყოველთვის იქნება ღია ჩემი კარი ვინც გაქეზებ და ძმაზე ეგრევე ყლეზე გაუშვი მტერი არ არის შეცდომა აიღე და დაუშვი ხალხი გადაცებული ჩამირები კიდნები გაში არაფერი დაეწყო ხტიპები ვინები ციზდები და ყლეობა მაგალითად სისლევით გიჟდები შეში ვერ იპოვიან თავს მიდგისმის ხალხი რამე სწორი მესეჯია გააკურე ახლით მაგნაი ნახი მათი მახიდა და მოხი ყველა ნახოს მათი სახი ციბოროთ ვიცი არ გიტარო თავიდან მამბიდან გამოიტანო დასკნოთან და ბათლიდან გადი პანჯიდან ბამს გავიდან მე მაგ ბენჟამინი ვარ ბატონი და ეს თემა უნდა მარტო მე ვარები შენი პარო ყველა ფერში უკუღმართო სალი ყურით ყრუხარ და გამოხვედი რეპერი რო კონდეს სალი ფეხი იქნებოდი ფეხბურთელი ერთად მოგვიწევია შენთვის ორი ნაფასის ბევრია აცი ბალახზე მოგტეხავ როგორც ყვარაცხელია სუბტიტრებით დაუმატო ტექსტში რამე გაიგონ და ურეკალოგო პეც და უპასუხა თაირო მე ვარ ტიტულისტის შენაირები თამაშს კლავენ მარტო მასში ხარ ჩემპიონი თუ შენ ბაზარს წავენ ფანრები ყველა ვაფშე ყველა ფანრები ანდ შენ კოპესირებს კილების არ ქონა სვით და მიხენა აქეს განდონა ტყუილეს მეგონობ ეგრე არ გამოვა ბრუტულურად გადაგილი ვარ განდონა შეხალაითი ვერ უკაჩავ ამწონას მიყვები მოძეს ეგრე არ გამოვა ჯერ არიცი რა არის ცუდი რა კაია კონტრაფიცი აქ მოწყობაია ბუ ეს არის ბაზუკა ფლოუ აქ შემდეგი ვინ არის ბრო ყველას გადაგილი კიდე მაგ დრო ამ სეზონში აღარ იქნება შოუ ბუ ეს არის ბაზუკა ფლოუ აქ შემდეგი ვინ არის ბრო ყველას გადაგილი კიდე მაგ დრო ამ სეზონში აღარ იქნება შოუ არსებობს მამბა შენ კი მამბლო რჩევას მოგცე მოდი ამ ბეთში რო დაეცემი ისევ დაირქვი ქობი ერთი დღეს ეცემა და ქრება ამაზე მენდეთ აქ მეორე დაეცა და ჩვენ გულებში რჩება ლეგენდად რაღაცას მამბლო რაღაც პირში გაქ არ არის გრილზები კონტრა გაისვრის და დაიხრებით როგორც გილზები ზოგის რეპი მელოდია ზოგის რეპი არის მწარე მაგრამ ვერც ერთის თვალებში ვერ ვნახე ეს ნაპერწკალი როგორც უილ სმით მე ვარ ლეგენდა ამ ჟანრის კლასიკა მახსოვს რეპის გამო გამომაგდეს კლასიდან ეჭვიც არ არსებობს თავში ერთ დღეს ავავსებ სტადიონს ბავშვობის ძმაკაცებთან სიღარიბეს ვეთყვი ადიოს და ისა სასწორზე ყველაფერზე ამას შენი ფლოუ აქ ვერ წონის შეგვიძლია აქვე დავამთავრო ჩვენ ეს სეზონი ჩემი გოუთი გამიდის ეს და ორჯერ რა გადავა რომ ვაკეთ და ზუსტად ეგრევე ზუსტად დაერთვა მარა ოჩახ ეს იყო ძალიან კარგი ეს მესაჯი ასწორებს რომ რაღაც შოუს ელემენტები შევოტანა ამან კარგად გააკეთა მაგას ხო რომ ცოტა ხანი პაუზა ქონდა შუქებიანთით რაღაც ძალიან კარგად გააკეთა ლაინები რომ დაამატა კი ბატონო კარგია ანუ არ უნდა წავაქეზო იმიტომ რომ არ ვიცი შეიძლება ანფეარი იყოს ხალხისთვის ყველაზე ხარ ვინც ბიჭი ჯდება და რაღაც მაგრამ რაც იყო კარგი იყო ძალიან კი თავიდან ბოლომდე პერფორმანსიც რაღაც ასწორებს ზედმეტ რო უყურებ რა ძალიან კაი ლაინები მამბლზე რო უთხრა და მამბა კობრაინს თემაში და კობრაინზე მთელი ის ყო და ხო სქემა ქონდა საღო ძალიან მაღალ დონეზეა ძალიან მომეწონა მე მაგალითად ანუ მართლა ყუჩა ბიჭო ძალიან ბევრი ანუ ისეთები ხო თქვი კარტი და რაღაცები ახაც ქონდა რაღაც ფინანსური ბრუნვები გრამატიკული ფინანსები რაღაც ბრუნვები ან სქემა ქონდა ძალიან კარგად დაწყობს ხო მომეწონა ეს კიდე მე პატარები თქვი პროსტა გამოსჭა თუ რო ჩაუждე ძალიან ბევრი პატარა ვორდფლეი ქონდა და სეტაპები ძალიან ახლა რო ჩაუждე და რო აპაუზებდეთ ხო საყურებლად ისეთი იქნება ძალიან ბევრი რაცა იყო რომ ერთი ლაინი გონია მე გააგრძელებს უცებ და მე ძალიან კაი დასასრული აქვს როარელი ისე რა ძალიან კაი იყო მომეწონა ანუ რა ვიცი სკაირესმა რა უნდა ხდეს მაგრამ 3-0-ია ჩემი აზრით 3-0 ანუ 3 რაუნდი მოიგო ჩემი აზრით რა ჩემს პირველი ორივე რაუნდი თამარი იყო შედარებით მეორე იმდენად შეფასე კარგი იმიტომ რომ იმდენად რაღაცა ლოუ იყო რომ ორივე შეგიძლია მიცე რა მანდ უკვე კიდე იცი რა არის მომენტებში რაღაც სიდრო ქონდა დაბოხება ხმის და კიდე ფლოუ შეცვლა და ცოტა ბაუნსი რო მიწევოდა იქ კაცებს რო გაგისტორდება ეგეთი მომენტი იმიტომ რომ იქ სულ ოდნავ ტექსტი არ გესმის მელოდიას ყვებით და იმ ტიპს ყვებით და ბაუნსობდა ვიდეოში სხვა არ არის მის ეგ ვიდეოში თუ ოდნავ სიტყვებს ვერ აღბობ კარგად როგორც მე ხო ანუ სხვა მოსასმენია ვიდრე იქ რა იქ შეიძლება ვაფშე 1-2 წელიწადს ვიდეო ვერ გაიგო საერთოდ 2 წელიწადს ვერ გაიგო მაგრამ მაინც გააგრძელო და უსმენს კაიფოდ და აქ იმენა მიკროფონს ჩაანწერი რომ მოგდის უფრო ხდება ყურში რაღაცეები მაგრამ მაგას ნახე ეგეც კიდე გათვლა
იმდენად დიდი ეფექტი არ აქვს მაგას ბეთლეთ მოგების მხრივ, იმიტომ რომ იქ ხო შეფასება ხო იქ ხდება და არა ჩაწერილში და შეიძლება რაღაცა მომენტებში გამასო, მაგრამ თავარია ვაიბი შეინარჩუნო და გაჩერება და რაღაც არ ნუ ხო ეგეც არის ახლა იქ მაგას ხო არ ეტყვა აი წავალ სახში მოვიფიქრებ და მერე შევაფასებ. ხო მაგას მაგითო ვიზახ. კარგია. მე არ ვიცი Skyrim-ს რა უნდა ხნას ახლა ისეთ რომ გადამაფიქრები. მომენტებში მოსკას გავდა ძალიან ხვით. აი რო დაიბო ხა, პროსტა ბოხი ხმა იყო, მაგრამ რაღაც მომენტებში იმენა აი ეს რობექ და მასე არ დაგვირებდა. როგორ არა მოსკა რო ხმასი ბოხებს ხონდა, ხო იცი. აი იმენა ეგეთი მომენტი ქონდა რაღაც აი 1-3-4 წამი იმენა მოსკას ხმა ქონდა. დავაკონტინუო. მოგწო შენ ეგ? რა? აი ხმის დავბოხების მომენტი. ნუ ახლა გასაგებია რომ ცოტა ცვლილებისთვის, არა ცოტა კონტრასტისთვის. ცოტა ოვერესიც არის ჩემი აზრით. ხო, მეც მასე მოსკას ვაკეთებს ხოლმე მომენტებში არის 1-2 ისე გაკეთებული რომ ხალხს კი მომენტში უსწორდება, მაგრამ ძალიან ოვერესით რაღაცა. მეც მაგას მოსკა აკეთებს და მე მოსკა აკეთებს კიდე. მაგრამ მოსკას აკეთებს აკეთებს. ხო. მოსკა აკეთებს სულ ამაგას აკეთებს და მოსკა ჩოქშია აკეთებს. აჰა. და ანუ რამოდენიმეჯერ შეიძლება კაია, მაგრამ მომენტებში შეუსმე ხვდები რომ ჰაიპის თემა, ძალიან ჩვეულებრივი მარტივი ჰაიპის თემა. მაგრამ ხო მაგას გეუბნები რომ ეგეთი მაგალითად უბრალოდ ეფექტი აქვს იმ მომენტში, თორე ხო, საკაიფოც არა. ხო, ეგა. მაგრამ ანუ ესენიც ხო მიახლოებს გინდა არ გინდა შენზე მოქმედებს რა დარბაზი რამდენი ატყვევას. თუ დარბაზს არ მოწევს და შენ იტყვი რაღაცა, ანუ ქვეცნობიერად მაინც მოქმედებს რა. იმას აქვს, ანუ ხო ზოგადად ეგეთი რაღაცები საჭიროა, რომ იმ მომენტში რა იქნება კაი ის და წერო, თორე ემინებსაც არ აქვს კიდე თქვი, რაღაც მაგარ punch-lines რო იტყვიო. შემდეგ punch-line არ უნდა ქონდეს ეგეთი მაგარი, იმიტომ რომ იქ crowd reaction იქნება შენ ანუ იმას არ აქვს აზრი რომ შენ მაგარი ტექსტი რო იბაზრო და ხალხმა ვერ დამღამოს აზრი არა, კი. მაშინ გამოდიხარ ისა რა ქვია strict one forget ტიპი რა თუ ანუ ხალხმა ვერ დააფასა მაგრამ ვიც კომპიუტერში უბრალოდ დააფასებს და არ ჭირდება მოსაგებად ის რო ჟარო იყო რეპერი რო I'm not a rapper მაგის თემა ხო მთელი ისაა რომ პროსტა უბრალოდ ბოდიში უბრალოდ ბევრი ძმაკაცი რო ყავს უკან და დებილობას რო იძახს და რა ჰაიპი მაგრამ მე რას ვადარებ იცი რომ ჰაიპი სადაცაა იმის შეგრძნება რჩება საბოლოო ჯამში ახლა მე იმას კი ამბობ რომ ვიღაცა დებილია მაგრამ I'm not a rapper გოუშ ერთი წამი რა ყოვა ბოდიში ეს რაუნდი სანამ დაიწყება გროტასკ ვერ ხედავ რა არ ვიცი სათხარ მაგრამ მინდა იცოდე რომ ეს რაუნდი შენ გეწყნება ლინბეკ და რამე რა ჩემ
გარს გავატან შეისწორე ბიჭო სარაფან შვიდი MC ჩემი ჰარამ ხან ბანი მოუნდა მოსასოთან იახტუმ არ დაღაბა გაგაყოლე მორგის გარაბას ვიზე გავხარ ცოტა ბარაბას ხოდა მოგიტევებ დიმა იცხოვრები ნათლად იმა იხა ვიწყვიანა დიმა გოლი არა აუტი დიმა შესვალე საუნდი დიმა შეს ვირუსულებს დიმა ხელები გაუშვი დიმა ფუხენი მეტყინა დიმა უნდა ჩვენ საძავოწო ბიჭო იმენა ჩვენაც რო ბაგეთის იყო აი პროსტა შოუ დადგა თორე იაფიანი ხრიკები იყო შევი აზრი იმენა შოუ დადგა და იმენა რა არის დაბატირი შოუ დადგა რა და რეალურად ხა არც ბოლოს ნაწილი რასაც ხალხი ძალიან დაჰაიბდა უბრალოდ რეგესტრში გავუშვა ვაფშე არ იყო რთული შესრულება საერთოდ არ იყო საერთოდ არ იყო რთული შესრულების გამო არ იყო ეგ მაგარი და ის დააბღაბე ტოტოზე ვიბაზრეთ მაგარიაო და შემდეგ რა უჩი ტოტო გადისა მე მოსკა და მედმოსე ვთქვი და ზუსტად მოსკა და მედმოსეზე თქვა ვერსიონი სვადო როგორ დაევთქვა კიდევ ვთქვა რაღაც ტრამპი ვახსოვთ მოზეიმას ტოტო დადის და მე ხო ნახებას ლოუსთან ლოუხვაზე ლაპარაკობთ მაგორზე ხო ზუსტად ისეთი ლოუმაქ შევეცი მოსწრაფედი მას მოსკას აი არ ვიცი მე როგორ დაждდა ეგ მე არ მოვიწვა საერთოდ შები ასე ეს იყო ძალიან ბევრი იაფიანი ხრიკი გამოიყენა რაც არის ბოხი ხმა ფლოუს თვა როცა არ არის საჭირო მე ისიც არ მოწონს სიტყვას ლაინებს რო იძახიან და ერთ და იგივე სიტყვით ამთავრებენ და იმ სიტყვის წინა სიტყვა ერითმება ჩემს არ მოწონს რა პირადი აზრია ხო აზრ ხარ და ტექნიკურად მეგონა ნაკლებ ლაინები იყო ძალიან იაფასიანი და დაბალი დონის პანჩლაინები იყო სიტყვაზე გეობაზე შესცა რასაც თქვი 12 ლაინი მაგაზე იმას ანუ ეს იგივე პონტია რა ერქვა იმას Young Mikey რო ფეხისუზე რო გაუტრაგა იმას ანუ დასაჭიროა ხო ჩემი აზრით ძალიან იაფიანი ხრიკები შენ იძახი რომ ამ ორივეს რაც ილაპარაკეს თელი ტექსტები რო დაგიდოს გვერდიგვერდ კონტრასტ ტექსტი გასლებული ჯობდა 100% მაგრამ სატოში სრულების ასპექტით ძალიან მნიშვნელოვანია და ანუ რაც ამ და იაფიანი ხრიკი ეძახო სატო თელი კრაუდი ანუ წაიღო რა კრაუდი იაფიანი ხრიკები წაიღო თელი კრაუდი ეგ მაგასაც ხო ეფექტი აქვს და მაგასაც ხო მნიშვნელობა აქვს ბეცში ბიჭო უყურე მე რო გავაკეთო ყველაზე მაგარი კარაქიანი პური და რო გავაკეთო კარგი სალათი ცეზარი ხო ხვდები აი ყველაზე მაგარი კარაქიანი პური მაგრამ კარგი სალათი ცეზარი რა არის პოინტი განსხვავება არის რომ კი შეიძლება რაღაცა მაგრა შეასრულო მაგრამ მაგრა შეასრულო ძალიან ბეისიკი ძალიან იაფიანი საშუალო დონის სალათი ჯობია კარაქიანი პურს მოეჭველი კაცო და საშუალო დონისაც არ იყო ამან კარგ დონეზე შეასრულა მე უბრალოდ შედარებისთვის ვამბობ რა. ჩემი აზრით ძალიან იაფიანი ხრიკები ქონდა. თელი ბოლო რაუნდი იყო იაფი, აი რასაც ქვია. ხო რა თვითონ ტექსტით და პანჩლაინებით და სეტაპებით და ლირიკით კონტრაჯობდა. ხო ანუ იცის რომ ჰაიპშია იქ ხალხი მოსულია რაღაცა მაგარი მოსული. ხო იქ ამარტო რაღაცასაც დაიწყე ბალოს უეჭველი რა. რა ვიცი რაღაც დებილობა რო იძახო და უბრალოდ რა ნუ აი ეს ხრიკები რაც არის. ეგეც უნდა იცოდი და მაგას კი ეგეც უნდა იცოდი რა თქმა უნდა. მაგას მოფიქრება უნდა. კი მოფიქრება უნდა მაგრამ მე ვამბობ რომ ანუ აი მაგაზე ვიძახი ზუსტად ეგ არ ვლაპარაკეთ შეიძლება მაგას უკეთეს რაღაც ლაპარაკო მაგრამ თუ უბრალოდ ხასიათით და ისეთი ტრეუკებით ხალხი წაიყვანე და უფრო მაგარი ვაიბი მოიტანე შეიძლება ხო მაგრამ მაგის ლიმიტი სად არის ანუ როდემდეა მაშინ ან მეგონი კარგად გაიარა იმაზე ბეწვისხიძე იმიტომ რომ ქონდა მაინც რაღაც ლაინ კონკრეტული ლაინები რაღაცებს გახსენებები და ხო მაგრამ არ ვიცი ჩემი აზრით ახლოსაც არ იყო რა ეს უკვე როგორი თემა ეს აი მარტივად რო ვთქვა რა რომ გასპამოს ყველამ და დაიწყოს აი ამ მეთოდებით ყველა რაუნდის ჩატარება რომ სტვაზე მას ქონდა ახსოვს ფინალში რო იყო თამარ რო იყო ჟიური და მე პანჩებს რაღაცებს ხო არ ვიცი ზუსტად რომელიც უფრო კარგი მოსმენი იყო და მაშინ რავი შევეჯგოთ იმ ჰარი ჰარალოში და ხო მაშინ ანუ ინდონეზე მარტივი ხრიკებია რა ეს შეიძლება მე ტრენდი გახდეს და ყველამ რაუნდში დაგეგმოს რომ მოდი აი ახლა ხვას დავიბო ხა რაღაცა და მე ბეთლ რეპიკი აღარ იქნება იქ პერფორმანსი მაგაზე ვერ გათვლი თუ იმან იმენაშ ანუ თუ იმან აშკარად უკეთესი პანჩლაინები და მაგრა გდისა და მაგრა გეღადავა და მაგრა ხო და ახლა მან ჯიური უნდა შემოვიდეს სწორად ჯიური თუ მესამე რაუნდი მისცა სკაირეს მე მგონია რომ დებილიზმია საბოლოო ჯამში რა არ მაქვს ეგეთი კაი რაუნდი პოტროს ქონდა ხო საკაიფო მესამე რაუნდი კი ძალიან კაი რაუნდი ქონდა ხო პოტროსაც ქონდა შოულოს ელემენტები ოღონდ ნუკლუს კარგად ქონდა და აი ეგ არის რა ანუ ხა აი მაგით იგივენაირი იყო ჩემთვის შესაძლებელი კონტრასტის ხმის დამოხების მომენტიც ხო კი უფრო რთული შესაძლებელია ბოხი ხმით და მაგრამ მაინც ეგეთი ტრიუკი გონია როგორც ახლა ამან რო ჩელჩა ნუ ხო ახლა ორივე მაგას აკეთებს კი აი ხა უყურე ამან რაც გააკეთა სკაირესს მე არ ვიცი ახლა ეს მაგის კომუნიტიში ვინტრიალებს და რა ტრიალებს მაგრამ
ეს იყო ძალიან ანუ რუსული სიმღერები ვისაც მოსწონს, რუსული რეპერები ბასტა და რა ვიცი, მიაგი და მსგავსი ზუსტად მაგ ფლოუს იყენებენ და მაგის რეფერენსია. ბოლოში ეგ ძალიან ხო, ვიცი რომ ძალიან კაი იმაზე რომ გავუგებო. ანუ დასამახსოვრებელია ხო ყურადღებას. ბოლო მომენტი კაი იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში საერთოდ არ მომეწონა მესამე რაუნდი, Skyres-ის პირველი რაუნდი ჯობდა მის მესამე რაუნდს და Skyres-ის მეორე რაუნდი ჯობდა მაგის მესამე. არა, მესამე მეორეც ჯობდა მაინც. არ ვიცი. გინდა წონის ეს ანუ საერთოდ სიტყვა, მაგრამ ვაიბი ბევრს შვება რა. უყურე მე რატო ამბობ მაგას? მე ზუსტად მაგას უყურებ რა, აქ რო ჟიური არის, ამ ჟიურიმ უნდა შეაფასოს ის კი არა, რომ სწორზე ვინ უფრო კაი ვაიბი დასვა რა. ხო, მაგაზე კიდე დაუბენ ხოლმე რა უნდა იყოს პროფესიონალი და რაღაცა, ანუ როგორ უნდა შეაფასო. და ეგ ჟიური ზედამოკიდებული. MMA-ის მაგალითად რო მოიყვა, ხო გახსოვს ჯო როგანი რო იძახდა. ჩემი აზრით დუჩხუბიაო, არ უნდა წამოაყენო რაუნდებს შორისო და ვიც მოერევაო. ანუ რამდენად ჰარდკორ როჟა ხარ მაგას გააჩნია. და კიდე ისა MMA-ის შაბათის შედარება შეგიძლია. ტეიქდაუნებზე რომ ტეიქდაუნზე რომ წახვალ და ვერ აიღებ, უნდა ჩაერთოლოს თუ არა. ანუ საბოლოო ჯამში იქამდე მიდის რომ ვის გინდა რომ მოსწონდეს ამ ბეთლების ყურება, casual ხალხს თუ იმას ვინც აფასებს ბეთლს როგორც ბეთლს. ძალიან ისეთ რაღაცა, ვერც იქით გადაიხრები, ძალიან ვერც აქეთ. ვერც იმაზე ვერ წახვალ რომ ამან უფრო მაგარი ფანჩლაინები დიბაზრო, მაგრამ ძალიან ბაძი მოსასვლელი იყო, მაგასაც ვერ მიწევ, იმიტომ რომ flow ანუ ბითიანი ბეთლია. და მაგრამ ვერც იმას ვერ იზავრო, ანუ ეხა რა თქმა უნდა იგივე ტესტები რომ აკაპელაზე, ანუ იქ ტესტი რო აიღოთ. ხო. და აკაპელა ბეთლში ჩაესვათ. აკაპელაზე Skyres ნახევარი ტექსტი არ იმუშავებს. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაგაზე არ ქონდა გათვლილი. ხო, გასაგებია, მაგრამ თეორიულად ვამბობ რა. და მაგითაც ვერ ანუ ვერც იმაზე იქნები რომ მარტო ფანჩლაინები, იმიტომ რომ მოსასმენიც უნდა იყოს კარგი და ვერც იმაზე ვერ წახვალ რომ მარტო კაი მოსასმენი იყოს, ანუ რთულია რა მაგ მომენტში ჟიური რო იყო. თან გაცდები რთულია იქ. კი. ჩვენ აქ ყველაფერი კი უკეთიათ ხო რაღაცეები, მაგრამ ძალიან ძლიერი იმ მომენტში შესაძლებლად. იცი რა არის? ანუ მე მომსვლია და ამ ბეცად შეიძლება მოვიდეს. ერთხელ ბეც უყურე, და იქ კი არ ვარ, და კომპიუტერიდან უყურე. მეორე ყურებას სხვა რაღაცეები დავიჭირა, სხვანაირი ის მქონდა. ფიქრები, მესამეზე სხვანაირი, ანუ პირველზე მეგონა რომ ამან მოიგო, მეორეზე ამან მოიგო, მესამეზე ვაფშე სხვა რაღაც მეგონა. კი. ამიტომ რთულია შეფასება მაგროს. იცი რა არის თან ანუ მაგიტომ ესმის რა ამ ჟიურის ნებისმიერ გადაწყვეტილებას ავტომატურად ხალხი აგინებს. კი. იმიტომ რომ გარდა იმისა რომ ყველა არტისტ თავის ფანები ყავს, ახლა მეც ვიტყვი ასე რომ ორივე მაღალ დონეზეა ვისაც უსმენთ რა, მაგრამ ყველა თავის ფანები ყავს და ყველა თავის პრეფერენსები აქვს. ვიღაცას ძალიან უსწორდება რომ ვიღაცამ რა ვიცი სამჯერ ხმა დაიბოხა და მაგას შეიძლება გაგიჟდეს. და სულ არ მოისმინოს მეორეს ლაინები, იმიტომ რომ ბაიასი რასაც ქვია რომ ვიღაცის მიმართ, ანუ ვიღაცამ პატარა კარგი რო გააკეთოს ის მოგწოს, იმიტომ რომ შენ გევასება სიტუაციაზე რა. და აი ეგ ჭირს ძალიან ბევრ ადამიანს და ბევრი მაგას ვერ აანალიზებს. ახლა მე ხო პირველად უსმენ ორივეს ამ შემთხვევაში მაგალითად. და მინდოდა ცოტა ობიექტურად შემიფასებინა და რა ვიცი. ახლა ვიღაცა რომ მითხრას რომ Skyres-მა მოიგო ეს ბეთლიო, ვიტყვი რომ ესე იგი всё გადაწყვიტეს რომ casual-ებს უნდა მისცენ ეს გადაცემა მთლიანად. ნუ არ ვიცი რომ ანუ კარგად არ მახსოვს, ანუ მეორე ყურება მჭირდება, მაგრამ ძალიან დიდი განსხვავებაც არ იყო მაგტროუკების რაღაცების გარეშე, მაგრამ მაინც ჩემთვის უფრო კონტრა ჩემი აზრით ბოლო რაუნდში. ხო, დაასრულა. ანუ კონტრა რაუნდების დროს შეიძლება მართებოდა რომ რაღაცა კაი ბორტლის გამოვიჭერ. და რომ მინდოდა რომ დამახსოვებინდა და მე თქვა ეგ. მე ახალს გააზრდა და მავიწყდებოდა პირველად. მაგას ვამბობ, ხო. რაუნდი თორდებოდა რომ მინდოდა რაღაც გამახსენებინა, ვეღარ ვიხსენებდი, იმიტომ რომ ერთ რო დავიმახსოვრე, მე მეორე საკაი პროგრამას გააზრო, გახსენება მინდოდა და გამოვიწყდა, ბოლოს დამახსოვდებოდა და ერთს ვიძახდი მარტო რა. კი, და მაგას ვამბობ, ძალიან კაი ლაინები აქვს, ხო და Skyres-ი ძალიან შოუს აწვევა საბოლოო ჯამში. ასე მგონია მე მაგალითად. ანუ ჩემი აზრით 3-0-ია ძალიან ჩვეულებრივი. ოღონდ ჩემია, მაგრამ ასე მგონია, ჩემი აზრით 3-0-ია ძალიან ჩვეულებრივი, ოღონდ პირველ რაუნდში სიტყვაზე 10% უკეთესი იყო კონტრა, მეორე რაუნდში იყო ალბათ 5% უკეთესი და აქ იყო ერთი 20% უკეთესი რა, მარტივად. მათემატიკურად რო ვთქვა. ალბათ შეფასება. ბოლოს მინუტი. ვიდეოს მიდა შეფასება? იყო რა. Skyres for life. აუ მაგრამ იყარ ხარცე. აი, მას რო ვაპარაკობდი ეფექტებზე რაღაცეები კი არა, შოუს და. აი მაგას ტექნობუმზე რო გააკეთა, მაგას უცხო ეფექტი უნდა, იმიტომ რომ მე პატარა სტაპი მაინც ქონდა რომ რადგან იმან თქვა რომ ეს არის დინამიტ ფლოუ, მე ბუმ ბუმ ბომბის მოჭი და ტექნობუმ და ტექნობის მელოდია, აი უკვე დაფიქრი ისაა რა, რაღაც ეფექტი. და სხვა ვარიანტია. კი, მასეც სხვა არის. საერთოდ არ მინდა ჟიური უნდა მივიდე. საერთოდ არ მაინტერესებს რა მოხდება. ბრავო ძმებო. ამის ღირსები არიან ეს ბიჭები მხოლოდ და მხოლოდ. ვახ, ღმერთო ჩემო. გიო გინდა გაგახარო? მოდი პირველი იყავი ჯიმა. ძლივს ბიჭო, მადლობა. ხმაური მეგობრებო.
ვა კაი თან ვერ გიტანთ იმიტომ რომ მიდი ახლა გადაწყვიტე თან საღო ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ბეთლი იყო რასაც მეთანხმები სულა რა ანუ უბრალოდ ორივესთვის მოდი ესე ის მოსწრაფად ძალიან იქნებოდა ეს ზოგადად ისე თუ ასე ტექსტის ნაწილშიც და შესრულებაშიც და ფლოუშიც აქედანაც ძალიან ბევრი მომწონდა პირველ რაუნდს მოგცემდი შენ იმიტომ რომ უფრო მრავალფეროვანი იყავი ჩემი აზრით ფლოუში და უფრო რაღაც დავამუღამე უფრო მომეწონა გადასვლები რაღაცები ფლოუები მეორე რაუნდს დინკა შენ მოგცემ კონტრა იმიტომ რომ მან პირიქით შენ იყავი უფრო ვაუ იყო მესამე რაუნდი გადამწყვეტი და თან ფლოუები ორივეს კარგი ქონდათ ძალიან ტექსტებიც და რაც გამისწორდა რომ ორივეს ქონდათ რა გამაფილ მომენტი იმიტომ რომ ეს ვოკალური პარტი ერთს რო ქონოდა და მეორეს არა მაგრამ გამიჭირდებოდა მიდი ახლა ანუ ფლოუ დააჯახე იმას ვოკალს და რადგან ორივე ელემენტი გამოიყენეთ სკაიმ უფრო კარგად გამოიყენა უფრო მოვიდა გავიგადრო რო დაიჭირა ხალხი ხო ანუ რაც მოწონს იმას ვიცახმა საერთოდ არ მეთანხმები აი პირიქით არის პირდაპირ მესმის რომ თულია შეფასება და რაღაც მაგრამ რო გინდა რომ მოისმინო რატომ მიცახმა და მეორე რაუნდში დამღაბე იმიტომ რომ მეორე რაუნდში შენ იყავი უფრო ვაუ შენ იყავი უფრო holy shit შენ იყავი უფრო ვაუ oh my god გავაკეთე და საერთოდ არ მეთანხმები პირიქით იყო აი ზუსტად რა რაუნდების ვიცა პირიქით უნდა ყოფილიყო შენ ხო ჩემი ძმა კაცი ხარ შენ ხო იმენა ამტანი კაცი ხარ ყველაფერს მოდი მესამე იყავი კიდევ ერთხელ ძმებო რაღაცა მინდა გთხოვოთ კაცისთვის შევგვირათ ხმაური მადლობა პირველ რიგში ბევრი ხმაურით მიულოცოთ ფლოუს მესამე სეზონის დაწყება ყველაზე მაგარი ამბავი რომელიც გაგრძელდება ძალიან საინტერესოდ მაგრამ ძალიან საინტერესოდ გაგრძელებამდე აქ მოხდა ჩემთვის რავი ბევრჯერ საკმაოდ ბევრჯერ მდგარ ვარ იმ პოზიციაზე რომელზეც ეხა ვიდექი მაგრამ ესეთი რამე ბევრჯერ არ შემხვედრია რაც ეხა მოხდა რა ეს იყო ძალიან მაგარი ბეთლი საუკეთესო გახსნა სეზონის აი ბეთლი იყო ნამდვილად არ გაუვა საოცარი ბეთლი ორი უნიჭიერესი MC რომლებმაც თავიანთი მაქსიმუმები დადეს და რავი დანარჩენი მოგვანდეს ჩვენ რომელ ფინალის დონის ბეთლი ხო ანუ ეხა ეს ბეთლი დაიდო პირველი ძალიან ძნელია რომ ყველა შემდეგმა ბეთლმა აჯობოს ამას რა სეზონი ეხა დაიწყო პირველი ბეთლი ეს დაიდო რამ ხალხზე უკვე თამასა რომ შემდეგები რო დაიდება როგორი მოლდინი გახუგო ფინალი ლაკაურ ფინალის დონის ბეთლი იყო თამასა მისტერ კარტოლე აქ ხდება ესეთი ამბავი რა ანუ ძალიან იშვიათობაა ის ამბავი ბოლო ბეთლებში მithumetes საერთოდ ხოლმე მე და ჩემი კოლეგები გემოვნების ამბავში ერთმანეთს მაგრამ ეხლა ისე დაიწყო რომ დავეთანხმე გიოს ჩემ თვალში პირველი რაუნდი წაიღო სკაირესმა ბევრი მიზეზის გამო ბევრი უცნაური და სკილებით დატვირთული მიზეზების გამო ანუ ეს არის ჩემი პირველი რაუნდის შეფასება გააგრძელდა მეორე ეს არის ჩემი კომენტარი რაუნდი ძმებო და დებო და მივიღეთ საოცარი რამე რავი მე და ალბათ ვიდეოშიც გამოჩნდება რომ საოცარი რეაქციები მქონდა რაც კონტრა მაკეთა მეორე რაუნდის ბიტზე ფლოუებით ანუ საოცარი ამბები აკეთა არ ვიცი ანუ რაღაც მომენტში დავამუღამე რომ მსგავსი რაღაცები გაგებულიც არ მქონდა შეიძლება რაღაცები რეფერენსად წარმომედგინა მაგრამ ისეთი რაღაცები რაც ამ ბიჭმა მეორე რაუნდში აკეთა არ მქონდა გაგებული და ეს არის მისალოცი ამბავი პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით კონტრასტთვის მეგობრებო ერთი დიდი ხმაური მესამე რაუნდიც შესაძლებელია
ანუ ძალიან კარგია, ანუ აქამდე სულ მინდოდა რომ ხაზი გამესვა, მაგრამ ეხლაც არ არის გვიანი, სამივე ძალიან კარგი ინსტრუმენტალი იყო იმისთვის, რომ თქვენი შესაძლებლობები დაგედოთ აქ რა. მესამე რაუნდი განუირთადა ძალიან უცნაურად, ანუ ვერ წარმომედგინა რომ იმ შესრულებით რითიც დაიწყო კონტრა მესამე რაუნდი, რავი, რამე დაუდგებოდა ამ ყველაფერს, მაგრამ დაუდგა. აი იმენა იაფხრიკებზე წამოიღო ყველა. ვაპატიეთ, მაგრამ ამავდროულად გილოცავთ ჩემი ხმა Skyres. მოჩვენო მესამე რაუნდი ხო. იმენა სისულელე ჩოლებრივი. მადლობა. მეც ეს ვექრება ის კი არ ხავს რომ შედარებით სუსტი ვიღაც გავიტანა კი არა კონტრა რო სიო სეზონში აღარ იქნება და პირველი რიგში გავარდა დაკარგული პოტენციალია ჩოულებრივი და Skyres გამოვა იყვირებს flow-ს გადასვლის და მორჩეკულას მიცემენ. ეგეც ვიცი არ იყო Skyres. ხო, ცუდი არ იყო, მაგრამ მე ვამბობ შედარებით. მაგრამ ის ფაქტი რომ კონტრა სიო მორჩა სეზონში და ანუ ბეთლი აღარ იქნება ამ სეზონში და ანუ ძალიან არ ვეთანხმები. წიასწრებში იყო ეგეთი რაღაცები რომ გრაფები ისეжდება. ანუ ჩროლა შეიძლება რომ სხვა ბეთლებით ფინანსი ყოფილიყო და ეხა პირველი ვარდება და ძალიან ეხავს. საერთოდ არ ვეთანხმები ამათ შეფასებას რა. აი საერთოდ არ ვეთანხმები, მართლა იაფხრიკებზე წამოიგდნენ ასეთ შეიძლება მაგ და ეს ძალიან მე ვფიქრობ რომ ეს ძალიან ცუდია ბეთლების ზოგადად რა. იმიტომ რომ ვინმე რეპერი თუ არის რომელიც ფოკუსირდება იმას რომ მოიგოს და არა იმას რომ იკაიფოს და თავის თვალს გამოიყენს ასე იაფიან ხრიკებს და ნელა ხარისხს დაეცემა ზოგადად. თუ სტანდარტი იახდა და ხშირად ეგრე მოხდა ხო ხო დაეცემა სტანდარტი და ანუ ჩემი აზრით ძალიან სისულელე საკითხები, მაგრამ ყველა სამისულელი იყოს. მოკლედ ძმებო, ჩემსაც ვიტყვი და დარწმუნებული ვარ დანარჩენ არტისტებს ეს არ გაუწყდებათ რა. აქ ორი ადამიანი ვინც ახლა დგას, დამიჯერეთ ორივე ჩემპი არის. თავისი მუსიკით, თავისი შემოქმედებით, თავისი ყველაფრით. ეს ბიჭები ჩემპები არიან. ეგ ვიცოდეთ რა. უნდა დაიგიდონ ესენი კენჭის გიტაკეთებენ ვინაც შეხდა. მე მგონი დაიგიდონ. თვითონ ამ ნახოთ რა როგორ ანუ შეაფასონ. ხო გავთ ვიღაც გამოუცელი ვიღაც გამოსული ვიღაც ამ როცა აშკარად ორი პოტენციური ფინალისტი ერთმანეთს ხვდა პირველ რაუნდში ანუ გადაცვალონ ის რა ანუ კი ხალხმა შეიძლება თქვას რომ რასულელია ეხლა რომ ამას დაწყობილად ისე მოხდა და ამოიჩიოს ანუ ხო მაგრამ კი ვექ მოხდა კიდე ხო პირველ სეზონში მოხდა ბანი პირველივე იმაზე გავარდა მოსკა პირველივეზე გავარდა კიდე Skyres გავარდა პირველივეზე და იქით ერთი ბეთლი იყო თოვლი და ხვედე რომელზეც იმენა ხალხი ვაფშე ესეთებს წერდა რომ ანუ ვაფშე რომ დადებული იყო ეგ ბეთლიო და ანუ იმ თოვლი ხვედედან რომ ერთი უფრო შორს გავიდე ვიდრე იმ სეზონში ბანი და Skyres-ი ანუ ხედავ როგორი ის იქნება მაყურებლისთვისაც უკეთესია სოცხალ რა დაალაგონ და სულ არ თქვან თუნდაც რომ დავალაგეთო თქვან რომ ასე ამოვიდა შემთხვევაში ხო ვინ გაიგებს ხო ვინ გაიგებს ახლა ეს ცოდვა ჩემი აზრით კონტრას 1-2-3 ბეთლი კიდე რო გვენახა აი სულ სხვადასხვა რაღაცა იქნება და მე ახლა რავი ახლა ვიტყვი ახლა შემდეგ ბეთლები ხო იქნება ხო ნახავთ Skyres-ის სხვა ბეთლებს მე მგონია რომ სულ ასეთ სტილში ანუ ძალიან იაფი ხრიკებით იმოძრავებს და სამდე გავა ასე მაინტერესებს რა ახლა მე disrespect-ით კი არ მომბო პროსა ჩემი აზრით ბეთლში არ არის ეს თავარი ღირებულება რა ხო ბეთლში თავარი ღირებულება არის მართლა კონტრას ფანჩს რო იტყოდა და სამ დავიმახსოვრებდით მეორე კიდე უკეთეს რო აძრობდა მე ასე მგონია და სეტაპები და ხო სამნაბიჯიანი punchline-ი და ასეთ რაღაც რო არ დაუფასებ ადამიანს მე შემდეგ სეზონში არ მოუნდება მაკდონის შრომის ჩადება არა ეგეც არის ეგრეა როგორ არა ეგეთი ტრაგედია არ მოხდა რა მაგრამ ხო არა თეორიულად ხო ახლა მე ვუყურებ სიტყვაზე ამას მე რო ვიყო ვიღაცა რეპერი და ნახო რომ აი სიტყვაზე Skyres გადაუშვეს და კონტრა არ გადაუშვეს მე ამ დონის შრომას არ ჩავდებ და მასეთ სეტაპებს არ გავაკეთებ ხო აზე ხარ და მე ხარისხს დაბლა დაეცემა და ამიტომ ამბობ რომ ჟიურიზია საბოლოო ჯამში პროექტის წარმატება გამარჯობა ხაროა სამწუხაროა რომ ერთმანეთთან კი არა ზოგადად ესეთი მაგრების რო უწევთ ერთმანეთთან შეხვედრა იმიტომ რომ ერთი აუცილებლად უნდა გავარდეს პინო ძალიან გთხოვთ კასმა თქვა რომ სამივე ბიტი ისეთი იყო რომ ამ ბიჭებმა თავისი მაქსიმუმი შესანიშნავად გვანახეს პინოსთვის ამ ყველაფრის შემქმნელისთვის სასწაულებელია ძალიან კაი ვიდეოა ნამდვილად მე შემიძლია წყნარად ვილაპარაკო უკვე Flows მიულოცავ მესამე სეზონის დასაწყისს კაი ეხლა რაც მინდა ბიჭებო თქვენ რო გითხრათ რა ვიცი რომ გადამწყვეტი ხმა აღარ არის Sky ხო დამუღამე გადამწყვეტი ხმა აღარ არის არ ინერვიულო
აი, პირველი რაუნდი უეჭველი იყოს ქაისი რა. თავიდან უნდა მოусმინო. 3 პირველი რაუნდი მას მიცადა. მოусმინო ხო? ტექნიკა, ლირიკა, ყველა მხრივ. და მეორე პირიქით. რაუნდი ანალოგიურად flow ტექნიკა, ლირიკა წაიღო ჩემთვის კონტრა. მაგრამ მესამე სეზონში Sky შენ მინდა რომ გითხრა რა. ყლეზე მკიდია შენი დიქცია ძმაო, მოგებული ხარ შენი უეჭველი. პირველად დავაღვიე ცენზურამ მაპატიეთ მეგობრებო. Skyres for life. ბიჭო რა ვიცი, ძალიან სხვების არ ვიცი, მაგრამ რაღაცეულებიან აქეთ რა ვიცი, მაგაცები მიწავს ალბათ. ეგ პოშოთ რაღაცა რომ სხვების არ ვიცი, მაგრამ მე გაცემით მიჩვენია რომ 90% მაინც რასაც ლაპარაკობ შენ მესმოდეს იმენა. ვიდრე ძალიან რაღაცა ჩახუჭუჟება ცადო და ვერ გავიგანო, ბევრი სიტყვა დაიკარგოს. ანუ მე მახსოვს წინა სეზონში რა, ისეთ პატარა შეცდომაზე აძლევდნენ სხვას რაუნდს, რახან იმან დაუშვა. ხო. რომ ანუ გიждდებოდი რა. ხო, იქ ერთხელ ჩაგივარ და ხო, ერთხელ ჩაგივარ და მართვალი ვერ ქენი და ის ამბობდა კაგრას რუსია რომელიც არის რა. და აქ ანუ მთელი მეორე რაუნდი და მთელი პირველი რაუნდი ძალიან გიჟი ტექნიკური შეცდომები ჰქონდა. გიჟი ვამბობ რომ შესამჩნევი ტექნიკური შეცდომები და არც უხსენებიათ. არა თუ ის რომ ვიღაცას ქულა და ანუ არ უხსენებიათ. ვაიბმა წაიღო. ხო, ვაიბმა წაიღო რა. შენი აულეჟლობობა. ხო და არ ვეთანხმება რას, მაგრამ რაც არის. მოკლედ ხალხო ჩემი აზრით მოიგო კონტრა. სამივე რაუნდი თუ არა ორი უეჭველი მოიგო, მაგალითად მეორე და მესამე. შენ რას ფიქრობ? მეც ეგრე ვფიქრობ, მე მიყვარს აი ორჯერ სამჯერ ყურება, რომ მართლა ყველაფერი კარგად ავიგო რა, იმიტომ რომ შეიძლება ერთმანეთს ის კომას, მეორე ის. მაგრამ ამ პირველი ეფექტით ჩემთვის კონტრა დაიღო. ხო, ეგ არის. რაც ვაიმე ძალიან არ ვარგო და ერთი და მეორე ვარგო და არა, მაგრამ ახლო იყო და ორი ძლიერი და ერთი აშკარად უფრო ძლიერი იყო ჩემს კონტრა. კი, მეც მასე მგონია. მე ახლაც მიყვარს რომ ამდენი ტექნიკური შეცდომით და ამდენი ასე თქვა იაფიანი ხრიკის გამოყენების გამო მოაგებია Skyres, მე ვერ ხვდები უბრალოდ. ჩემი აზრით ეს არასწორია. მე რო ვიყო ყოა ვიტყოდი აი excuse me, shut up. დავაბრუნდოთ, მოვიფიქროთ ჩვენ, მოვიფიქრებთ და გეტყვი ერთ პირაში. ეს ხონდა ეგეთი იდეა სხვა შორის რა როქანაო. ჯერ ან ჟიური ხო გადიან ჩეკს რა. იქაც მოусმინოსო. ხო. არ მეგონი ეგრე იყო, სწორები ვნახე რა. აქან ეგრე აშვებოდნენ, რო გადიან ჩეკს იმენა მონოჰოლში სადაც უწევ გარეპონ. მაგრამ რუსია უსმენდა. ხო. და ეგ არა ცუდი იდეა რო ყურე, ტიპმა მოусმინოს ჯერ ყველანაირ ეფექტის გარეშე ტექსტი ან თავიდან და მე ტექსტი თავი მომდი გაიგოს. იქვე კი არ მიცეს ხმა. მე კიდე ხალხში როგორ შეასრულებს ისიც ნახოს. და ეგრე მიცეს, მაგეთ შეიძლება. ხო, მაგრამ ბად ნახე, ასეთ რაღაც არსებობს ფსიქოლოგიაში, რაც თქვია recency bias. ანუ ბოლოს რასაც მოისმენ, იმას უფრო მეტი ეფექტი აქვს. და მაინც შესრულებას მეტი ეფექტი ექნება. არა, სამაგიეროდ შენ უკვე რომ ტექსტს მეცვა, იცი რასაც ლაპარაკობს. recency bias მანდ არაფერ შუაში არ არის კაცო. რომ ტექსტი კი იცი, მაგრამ სიტუაცია recency bias უნდა კონდეს შესრულებას, რა თქმა უნდა. უფრო მეტი ანუ შესრულებას. და მაშინ რა აზრი აქვს? იცი რა, უკეთესად იცი რა იბაზრა და რაღაც შენი ნოუთები გაუკეთებული. ბიჭო, არ ვიცი რა. ანუ ცოტა თუ არ მოხდა, ჩემი აზრით, ცოტა ფორმაში თუ არ მოვიდა შეფასება და არა ის რომ მე აღარები არ ვიცი, მაგრამ რა. არა, ეგ არ იყო ეს კაი ხარ. არა, მე შედარებისთვის ამბობ. თორე რამეს კი არ ვამბობ, მაგრამ შედარებისთვის რომ ცოტა ფორმაში უნდა მოვიდეს საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ეს შეფასება წყვეტს მომავალი კონკურსანტი როგორ კონკურსანტი რა. მომავალი რეპერი როგორ მოიქცევა, იმას წყვეტს ძალიან დიდად. მონაწილე. და ვინც მოიგებს ის როგორ მოიქცევა შემდეგ რაუნდებში, მაგასაც წყვეტს. და ჩვენ გვინდა მაღალი დონის რაუნდები ახლა. ალბათ ისიც გაიქნებოდა, რასაც უნდა რთული იყოს. რატო აძლევ ხმას, ანუ შენ უფრო ვაუ, შემიხვა შენ. ხო, ზო ბიზნესი უნდა. შეგახსოვს, მესმის რომ რთულია ყველაფერი, მაგრამ მაინც მაყურებს კაი მოსასმენია რომ რატო მიცა იმას. შეგახსოვს ის რო იყო ივაჯი და ბანი რო იყო, ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ბეთლი და მარტო პანჩი და მართლა აზრიანი რაღაცები და სამი რაუნდი გაგიჟებული რო ვიყავით. კაი მოსასმენიც იყო ორივე. კაი მოსასმენიც იყო, ხო და ან სამი რაუნდი ვიყავით გაგიჟებული ხალხი რა. და მანდაც ანუ ახლოს იყვნენ ხალხი, ბოდიში ახლოს იყო ორივე ერთმანეთთან და ივას მაშინ დააკლეს ქულა იმაში რომ აიცი რა შენ ფასტ ფლოუზე ცოტა დაიხჭვი კიდე. მას შეიძლება ეს ცოტა ხნეს. იქ იყო რომ ძალიან ანუ მაქსიმუმ ერთი ჩავრნა გქონდათ რაუნდში რა და აქ ორივეს რადგან გქონდა მომენტებში შეიძლება მაგით არ მიაქცევს. ორივეს არ გქონდა. კონტრასტ გქონდა კი რაღაც მომენტებში პირველ რაუნდში რო ვთქვი და ცოტა რომ ჰაი რაღაც იყო და ერთხელ ხო და შესადარებლად რა ახლა უყურე ამას რომ overall რო შეაფასოს ხაირეს უფრო მეტი ჩაკლავა ჰქონდა ვიდრე კონტრასტ. გაცილებით და როცა იძახ რომ სტილი ადამიანის და სიტყვას არ ასრულებს ბოლომდე what? ხო, აზრი.
ანუ რას ქვია? ჩემი სტილია მაშინ რომ ვირჩობ. მეგობრებო. რა? ჩემი სტილია რომ ვირჩობ მაშინ და ეს სტილი მაქვს ერთ ლაინს ვიტყვი და მეორეს არ ვიტყვი და მესამეს. ტოტოს აქ მაგარი სტილი ავიწყდება. ჩემი გოუთი არ გამიდისო თქვენ. ტოტოს მართლა ეგეთი სტილია, კაცო. ტოტო მაგარი კაცია, ტოტო არ ტოტოს უეჭო და დაავიწყეს ერთი ლაინი მაინც. თორე თელი ბეთლი რო იყოს ფურცელზე წაკითხვაზე, ტოტოს ექნებოდა ყველა ბეთლი მოგებული. აი, ტოტოს იმას ლექსივე წაიგითხა უმეტესობას, ანუ მართლა დაჭრო ლექს გეგმება. რა მადლია ნანათებს. არა ბიჭო, ტოტო მაგრა წერს, მართლა წაკითხულზე რო იყოს ის კაც მოიგებდა ჩემი გოუთი ჩვეულებრივი. მუხტა ყველაზე მაგარი კაცია. Glazing. კაი, დავასრულოთ, მოდი, აქ რამე ხდება, რავი, შეაფასებენ, ალბათ დაანონსებენ და ეგ. ხდებენ ერთმანეთს და თქვენი აზრი დაგვიწერეთ ხალხო, ჩვენც იმას ვამბობთ, რომ ორივე მაღალ დონეზეა, მაგრამ თქვით ახლა მეორჯერ აღარ დავიწყოთ გამეორებას რა. საინტერესო იქნება თქვენი მოსმენა, ვინ სიტყვაზე Skyres მიეცით თქვენი ხმა თეორიულად რატომ ფიქრობთ ასე და ვინც კონტრასტ მიეცით თქვენ რატომ ფიქრობთ ასე. და განვიხილოთ კომენტარებში. გამოიწერეთ და ლაიქეთ უფასოა აქცია გვაქვს და აბა ნახვამდის. სილინებისა